չարթեդ ռուստավի օրերդ ռո համարակում է ռուստավի օրը սաուկնա როგორ չարթեդա 50% գադացեմებისა არის ძალათობა 50% გაცო ჯერ მე მიკვირს როგორ უძლებს ახალგაზრდა ადამიანის გონება ამდენ კრიმინალური ინფორმაციის მოსმენას არ ხდება და იგონებ არა გადაცვალე არა რა ხდება ამასაც გარკვეული დოზა შეიძლება და ფორმა შეიძლება მიწოდების ინფორმაციისა ის კი არა რომ ჩაიშდება თუ არა აკია იგი მე შემიძლია გითხრა იმედზე ამ ბოლოს იმედი და რუსთავი ორი ერთმანეთზე გასხვება ვერ გააცხებს ერთი იგივე არის მე მარტო რუსთავერზე კი არა მაგრამ მაგრამ არავითარი ობიექტურად ეს არის ქვეყნის ახალგაზრდების ფსიქოლოგიის დანგრევისა და მონგრევის წინვალი საშუალება სამწუხაროდ წყალებში რა თქმა უნდა ეს სიტყვა კარგი სოლად რო ხდება კი არ უნდა გეწყინოთ ისა რომ რუსთავიოლერებს ან კიდე იმედელებს რომ ეწმერო ესე არ უნდა აკეთებდეთ რომ ახალგაზრდებს ჭირდება პრემია ინფორმაცია დიახ ვრემია იცხება და დავაბრუნებ დიახ რაღაც ასია ირონიას ირონიით ვიგიპასუხებ ვრემია იცხება და აღებული იქნა ამდენი გექტარი პურის მარცვალი ამდენი სინამდვილეს სიტყვილი ბატონო სიტყვილი სიტყვილი კარგი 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 კრისი რა დაუბრუნოთ ესეთი წარმატებული ქვეყანა როგორ დაიგრა ეკონომიკურად როგორ დაიგრა აი როგორ დაიგრა ეკონომიკურად არგი კრისი აიბროთ ბატონო რამაზ რა თქმა უნდა ხო გასაკვირველია არის კითხები მაგრამ ასეთი ქვეყანა არ დაგრა აი დოლეთი ცავს ბარაკი ცავს ეს ქვეყანა სამწუხაროდ როგორ დაიგრა აი და შეგეკითხა ბატონო იალეკო არა ეს შეკითხვა თევზივით გრძნობს თევზი რო წყალში გრძნობს თავს ისე გრძნობს აი ამ თემებში ну мне это сашуале да რამე წესაბძადები მომოდიში რო გეკითხები გააგრძელეთ რა გააგრძელეთ არ ვაპირებ თქვენთან პრობლემიკას შემოსულ არა მიხარ რამე წესი თურმე დანაშაული რო ხდება უნდა დავმალოთ კი არ უნდა დავმალოთ თვითონ ეს არ უნდა მიწოდების ფორმა უნდა გამონახო ისეთი აი რანაირი საზოგადოება არ გააგრძელეთ ტაშფანდურით მიუწოდოთ რო დიპიტაური დამპიტაურით რო არ ეკამ კვლელობა მოხდა მაგრამ თქვენ გულთან არ შევიდეთ რა რაერათ ეს ექვსი ნიუსი შეიძლება გაუშვა ის არის დამოუკიდებელი დამოუკიდებელი ტელევიზია პირველი ნიუსი ბიჭო ჩართავ თუ არა ერთუჩი მოკლა გადა თავის სარედაქციო პოლიტიკა თვითონ დაალაგე თვითონ საქართველოსში თავი თემა რო გახადე ჩვილო აი მეტომ არის ესე როიცინის იროია რო კითხო ესე იგი რო კითხო რუსთავიოს არ უყურებს და თორმე სულა უყურებს კარგი